ლეიბორისტების მორიგი აქცია ამჯერად პრეზიდენტის ადმინისტრაციასთან, ამჯერად ისინი საბანკო პოლიტიკის წინააღმდეგ გამოდიან. აქციაში პარტიის ლიდერებთან ერთად ბანკების კრედიტორებიც იღებდნენ მონაწილეობას. როგორც ლეიბორისტები აცხადებენ, საქართველოს ბანკებს მსოფლიოში ყველაზე მაღალი პროცენტი აქვს სესხებზე დაწესებული. ისინი მოუწოდებენ ხელისუფლებას გადახდის უნარო კრედიტორებს ჩამოაწერონ დავალიანება, ხოლო გადახდის უნარიან კრედიტორებს გადაუვადონ კრედიტის გადახდა. მოვითხოვთ კატეგორიულად, რომ ალაგმოს პრეზიდენტმა თავისი ბანდიტი ბანკების მოქმედება საქართველოს მოსახლეობის გასაღატაგებლად, ჩემო მეგობრებო. წინააღმდეგ შემთხვევაში ამ აქციებს უფრო დიდი მასშტაბი მიეცემა. კრედიტაცია მხოლოდ მხოლოდ დარჩენილი კრედიტის შეფასება, იმიტომ რომ შემინარჩუნა ჩემი საცხოვრებელი სახლი დარჩენილი, ჩემი ორი მეგობრის ფართი არის დარჩენილი, დანარჩენი გაასწრეს.